ხდებოდეს. Ну, ესეთი წელს ვარ ერთი სიმღერით წარდგენილი. სიმღერა გახლავთ ეკა ალიმბარაშვილის, ლექსიც მასვე ეკუთვნის. არანჟირებარი ჩემი უნიჭერისი და უსაყვარლესი და უძირფასესი ცირაბზიშვილის. მინდა უსურ ამ სიმღერას წარმატებები, ესეთი ლამაზი ქალაქური გემრიელი სიმღერა. რომელიც ძალიან მომწონს, მაგრამ წელს ვერ ვიაქტიურა გამომდინარე იქიდან, რომ ჩემი პატარა ახალი დაბადებულია და მეხუთე თვეშია და ნუ ძალიან აქტიურად ვარ ბავშვის აღზრდის დაკავებული და შესაბამისად ისე ვერ ვიაქტიურა, მაგრამ მინდა ამ სიმღერას ძალიან ბევრი წარმატებები ვუსურო. კონკურსი არც დაეწყებოდა და არც დამთავრდება ჩემი ცხოვრება, მიუხედავად იმისა, რომ კონკურსების მოყვარული ვარ და ასე ძალიან ბევრი კონკურსში ნაწილობა მიღებული. საკმაოდ წარმატებები ყოველთვის და მომავალ წელს ვიფიქრებ უფრო სერიოზულ ჩართულობაზე, ასე რომ. ვარდებს ვკრებდე არც არავისთვის. ნუ შარშან წინ გავიხსენებ, რომ არ დაიდადოს ჩეული გავხდი და ძალიან დიდი ბედნიერება იყო ეს ჩემთვის ნომინაციაზე წარდგენა და ძალიან აქტიურად ვიყავი ჩაბმული. ანუ თენდებოდა ოქროს ტალღით, ღამდებოდა ოქროს ტალღით და ნუ ძალიან ბევრი ადამიანი იყო პოლოფაში, ქალბატონი ლეილა ლეგაშვილის სიმღერის გელოდით ვიყავი წარდგენილი და ну ძალიან მოწოდებებით და ძალიან ასე ვთქვათ აქტიურობდი სოციალურ ქსელშიც და რაღაც მომენტში ის იყო აზარტი იყო ძალიან დიდი და იმედი რომ მოვალწონს ისე განვაახლებ ამ აზარტულობას. ზოგადად აუცილებელია ასეთი კონკურსების არსებობა, იმიტომ რომ სტიმულია ჩვენთვის მომღერლებისთვის. სულ რაღაცა აქტიურ ფაზებში უნდა ვიყოთ, არ უნდა მოვდუნდეთ, რომ ახალ-ახალი რაღაცები ვაკეთოთ, ბევრი ლამაზი სიმღერა შევძინოთ ჩვენს შემოქმედებას, ასე რომ ვთქვათ და რა თქმა უნდა, სულ ვიყოთ, ასე ვთქვათ, გულისცემას ვგრძნობდეთ მუსიკალურ სამყაროს, ასე რომ ვთქვათ და შესაბამისად აუცილებელია და მინდა რომ კიდე ბევრი იყოს და კიდე ბევრი არსებობდეს სხვადასხვა მიმართულებებით ალბათ რა. წინა წელს იყო სასწაული გახსნა, ლიზა ფიშერი იყო ჩამოსული და გაოგნებული მუსმედი, ძალიან მაგარი მუსიკოსი, ასევე ჩვენი ქართველი მომღერლებიც არაჩვეულებრივად გამოვიდნენ და წარდგნენ და რა თქმა უნდა, ეს რაღაცა პომპეზურობა მომწონს, საერთოდ ზოგადად პომპეზური ადამიანი ვარ, მიყვარს რაღაც ეს პომპეზური ქცევები და გამოსვლები და ჩაცმულობა და რაღაცა და მიყვარს ეს პომპეზურობა და ძალიან პომპეზური იყო შარში. მართლაც ჯეროდა